მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში Brawl Stars-ი. როგორც თქვენ გახსოვთ, თუ უყურებდით რა თქმა უნდა იმ ვიდეოს, ჩვენ უკვე ვნახეთ Brawl Talk-ი და გავაკეთეთ მასზე რეაქცია. და რაც გამოვიდა Brawl Talk-ში, პრინციპში ნახევარი Brawl Talk-ის აპდეითი, ანუ განახლება, უკვე გამოვიდა თვითონ თამაშში. და ჩვენ შეგვიძლია ვითამაშოთ აბსოლუტურად ოფიციალურად, რო ვთქვათ, ხო. ეგრევე დაწყებამდე მინდა გთხოვოთ მხოლოდ ერთი რამ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ზარის ლაქს დააჭირეთ ჩემო ოქროებო. რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს, რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ლაქია, თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. მოდით, პრინციპში დავიწყოთ. აბა ვნახოთ მაღაზიაში რა ხდება აქ. ისე ხო, პროპასი გამოვიდა უკვე. და რამოდენიმე ნივთი იქიდან უკვე ავიღე. ო, ახალი სკინები. ეს კარგია. ეს ჩემპიონატის სკინებია ყველა მგონი, ხო, ყველა აქედან არის ჩემპიონატის სკინები, Brawl Stars ჩემპიონატის სკინები. აქ იყიდება რაღაც, ვაიმე, რამდენი ჰიპერჯარაჯებია თუ რა ქვია იმას. ხო. სუპერ ჯარაჯი. სკინებში რა გვჭირდება? კოდი გვაქვს, აურუმი. თქვენ ჩაწერთ მეგობრებო ეს კოდი, აურუმი. ამის დახმარებით თქვენ ყველა სტარდროპს, რომელსაც გახსნით, იქიდან უფრო დიდი შანსი იქნება, რომ რამე კარგი ამოგივარდებათ. კარგი. ნუ როგორც ხედავთ, ბევრი ხანია უკვე არ ვთამაშობდი და შეგროვდა კვესტები, მისიები. ამიტომაც ახლა ვითამაშებთ. ვაუ! ეს რა ყოფილა? ეს არ ვიცოდი რო იყო. ხო, ისე რანკედაში უკვე ვითამაშეთ ცოტა და უკვე მეორე სილვერი მაქვს. ბრონზა გავიარე და ისა სპილენძით ვარ, მეორე სპილენძია ეს. პროფასში კი უკვე მეექვსე ადგილზე ვიქნები, ხო? ეს ლეგენდარი სტარდროპი გავხსნი და აქედან არაფერი არ მომივარდა როგორც ყოველთვის. მე და ჩემი იღბალი. და კიდევ რომელიღაც სტარდროპიდან ამომივარდა აი ეს. აი ეს. აიქონი. და დავიყენე ეგრევე. კარგი, მე ხლა ალბათ ვითამაშებ Brawl Ball-ი არის აქ. ჩემპიონატი ჩელენჯი რაღაც ხო? ჩემპიონის ჩელენჯი, გასაგებია. და გაფრებით Brawl Stars-ის ჩემპიონატი, ჩემპიონი თუ რაღაც. აჰა, თუ ოთხჯერ წავაგებთ, მაშინ აქ არ ვიცი ჩანს თუ არა მეგობრებო, მაგრამ თუ ოთხჯერ წავაგებთ, მაშინ მერე ვეღარ ვითამაშებთ. კაი, მოდით გამოვცადოთ. აი მაგალითად სკვიკზე დავიწყებ ხლა თამაშს. ხო, Brawl Ball-ში არ ვიცი როგორ იქნება სკვიკი, ალბათ, ნუ, ნორმ. ან საერთოდ ლეონი. მოდით ლეონი. ლეონზე სკინი მაქვს საერთოდ? არა, ლეონზე სკინი არ მაქვს, ლეონზე მინდა სკინი. კარგი. ისე შემიძლია ვიყიდო მგონი, ხო? მგონი ყოფნის. მაგალითად, რომელი ვიყიდო ეხლა აქედან? აი ეს ზვიგენი. კი, მყოფნის. მოდით ვიყიდოთ. ოპა, ახალი სკინი. ძალიან მინდოდა ეს სკინი, ისე ძალიან საყვარელი სკინია. კარგი. შენზე მე მაქვს ორი სკინი თანაც. ესეთი მგონი ეს უფრო მაგარია. მაგრამ პრინციპში ეს არ გვჭირდება ეხლა. კიდე სად იყო იქ? ემზი. ემზე სკინი არ მაქვს? არა, ამაზე სკინი არ მყოლია მე. კარგი. ხო, კიდე მეგობრებო, Brawl Stars-მა გაკეთა ესეთი რაღაცები. თქვენ შეგიძლიათ დაჭეროთ აქ პატარა გუგლს და ამოირჩიოთ ეს თქვენ საყვარელ ბრაულერად, ამას დაჭერთ და ყველა თქვენ საყვარელი ბრაულერი, რომელიც ამორჩეული იქნება, ეგერ იქნება. მე ჯერჯერობით სამი მყავს, ეს არის ემზი, ედგარი და მენდი. კარგი, მოდით ვითამაშოთ ახლა დავიწყოთ, პრინციპში არ მინდა ვიდეო რომ გავწყოთ, უკვე თვითონ 4 წუთი მიდის, ვაუ. იმედია არ დაგავიწყდათ ამ ვიდეოს დალაიქება, გამოწერა და ზარის ლაკის დაჭერა, იმედია არ დაგავიწყდათ ჩემო ოქროებო. კარგი. We can do this, yes, of course. ჩვენ მას შევძელოთ, ლაპარაკობს ლეონი. ემზი კაია, რა თქმა უნდა, აქ. დაგვკილავს. ოი, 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 ეს პრობლემა, ეს პრობლემა. დეიდა ჯანო, მომშორდი. მოკლედ რა, დროდის დამანებებ შენ თავს, შეგირთხავ შენ. თითქმის მოვკალი, თითქმის მოვკალი. დეიდა ჯანეტი. კარგი. ოი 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 ეს. არის ჩანატი მიზეზება მეტი. წავაგეთ, ნუ ცოტა ჭამ, წავაგეთ ცოტა. ჩემიც გამოიყვანეს საკამათო. აა, უკვე გამოიყვანეს. მიდი, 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 მიდი. Yes! 1-1, ძალიან კარგი. თავიდანვე კარგად დავიწყეთ ამ რაუნდში და იმიტომ არის რომ გავიმარჯვეთ. ოი, ეს უკვე ცუდია. ეს უკვე ცუდია. კარგი, ეხლა წავაგებთ. ნუ. ხო. ოკეი. პირველი წაგება. ჯიბეში გვაქვს, მაგრამ კარგი არა უშავს. კიდევ ერთხელ ვცადოთ ანუ. იმედი ამჯერად მოიგება. ყველაფერი ჯანეტს ბრალებ. ჯანეტმა თავიდანვე გაგვიფუჭა თამაში და მერე ვეღარ ამოვგაჩეთ, როგორც თქვა, როგორც ვთქვათ ესე. ადვილად რო ვთქვათ. ხო. აჰა. აპაპა. სპაიკი როგორც ჩანს. სპაიკმა როგორც ჩანს. უი უი გაცოცხლა, მე მგონა. ძილი გადაწყვიტა, მაგრამ გაცოცხლდა სპაიკი. ეს სპაიკი სამწუხაროდ ამ აქაუნტზე არ მყავს. მაგრამ წინა აქაუნტზე მყავდა ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ბრაულერია ჩემი სპაიკი. ხო, რო რამე ეს აქაუნტი ჩემმა ბიძაშვილმა მაჩუქა მეგობრებო. იმიტომ რომ წინა აქაუნტი სადაც სადღაც 65 ბრაულერი მყავდა თუ არ ვცდები, ხო? თუ არა, 65, 69. თუ არა, არ მახსოვს, 72, ეხლა გამახსენდა ასწორებ, ხო, 72. აი ეს აქაუნტი სამწუხაროდ წამეშალა და რატომ წამეშალა? ამის მიზეზი უკვე ვთქვი მე, როცა დავიწყეთ ვიდეოს გადაღება, აი ამ აქაუნტით. შეგიძლიათ ნახოთ Let's Play, პლეილისტები მაქვს, იქ დასაკრავი სიები მაქვს YouTube არხზე და შეგიძლიათ იქ შეიხედოთ და ნახოთ ის ვიდეო და იქ ვიდეოს დასაწყისამდე მე ვთქვი, რატომ დავიწყე აი ამ აქაუნტზე თამაში და ჩემი აქაუნტი სად გაქრა. რა იყო ამის მიზეზი? კარგი. თქვენ კი ჩემო მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქებით, გამოწერით და საყლაკის დაჭერა. რადგანაც მით უფრო მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია, მით უფრო გადავიღეთ თქვენთვის ახლი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქი, მით უფრო მალე გამოდის ახლი ვიდეოები და მით უფრო ბევრი სარსლაკია, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. აი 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 აი. მოკლედ რა ეს რიკო ბოლო დროს ძალიან ჩვენ ორივე რიკო გვყავს ხო? ჩვენ ყავს რიკო და მათაც ყავს რიკო. მოკლედ. კლონ საჩენ. იქ ჯარაჯი, მერე სუპერი. აი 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 აი. Yes, ყოჩაღ ემზმა ძლივს, მაგრამ შეიტანა. ეხლა მთავარი მიზანია 14 წამი მოვიცადოთ და ჩვენთან არ მოვეშვათ. I'm so gonna win everything. I'm so gonna win everything. აჰა, ძალიან კარგი. მოვატყუე და მოვიგე კიდე. როგორც იქნა მოვიგეთ. კი გავიდარეთ, 100 წელი დაირა. ოპა, +1, ერთი სტარდროპი მოგვცეს, ეს ძალიან კარგი, ეს გამოგვადგება. ნუ როგორც ყოველთვის არაფერი არ მომიადგება, ეს კლასიკაა. კარგი, მოდით ისევ გავაგრძელოთ ლეონზე თამაში და მერე უკვე გადავცვალოთ მინდა სხვა ბრაულერს, იმიტომ რომ ლეონი თამაში ცოტა დავიღა. ო, ზვიგენი, მას ჩვენ მოწინააღმდეგეს აქვს ლეონის სკინი კატაზე, მე კი ლეონის სკინი ზვიგენზე. არ არ აა მის რაღაც Don't make me get Nita. აი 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 აი. მიდი მიდი მიდი. Yes, yes. იდეალური, იდეალური. ძალიან კარგი. Time. ოპა, ოპ. შე ცოტა წახვედი, მოდი. მიდი, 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 დაგეხმარებ, მეს დაგეხმარებ. შეიტანე, შეიტანე, ჩემი ტა, ჩემი ბრაო, ყოჩა, სტარ პლეიერი, რა თქმა უნდა, სტარ პლეიერი არც ჩანს, მაგრამ აი სტარ პლეიერია, ყოჩა. ელ პრიმომ ეგრევე გაიტანა ორი ქულა მოგვიტანა ჩვენ და ეგრევე მოვიგეთ, რა თქმა უნდა. და ოპა, მე ვთქვი არაფერი არ ნუ მაინც. ეპიკისთვის ისე პოკო სპრეი მოხდა ეს, ცუდი არ არის ეპიკისთვის. კარგი. თითქმის 25 ლეველზე გადავიდით აქ, უბრალო ბრაულ პასში, ხო. კარგი, ჩემო მეგობრებო, გთხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამომრწვე და ზარის ლაქს დააჭიროთ, რადგან მით უფრო ბევრი გამოცდები მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოცდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ლაქია, თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს და ეხლა ჩვენ მოდით გავაგრძელოთ თამაში ვინმე სხვაზე. მეგობრებო, შემთხვევით დავიწყე ისევ თამაში, არა და არც ვაპირებდი, მაგრამ კარგი, ისევ ლეონზე მოგვიწევს თამაში. შემთხვევით დავიწყე. ოი ოი ოი, ეს სერიოზული მოწინააღმდეგეები არიან. არა, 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 არა. ისე სულ დამაწვევ ეს ბროლი არსებობს. მე კიტი. აი ეს კატა. აჰა, გინდოდა ხო სროლა? ედგარმა. ედგარს უნდა სროლა, მაგრამ გავანადგურეთ. ხო, გენიო, დერილი, ყოჩაღ, დერილი არის მართლა ძლიერი ბრაულერი. მეც ძალიან მიყვარდა და ეხლაც პენსიაში მიყვარს. მაგრამ რა, ბევრი ხანი უკვე რაც არ ვთამაშობ ამაზე. ოპა, ოპა, ოპა. ედგარი მოვკალით, ყველანი მოვკალით თითქმის. მეც მომკლეს სამწუხაროდ, მაგრამ მგონი მოვიგებთ, არ ვიცი. ან 48 წამი მოვიცით, ან ეხლა დავიცავთ ჩვენ საზღვრებს. Sneaky time. არა, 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 გთხოვთ, გთხოვთ. ყოჩაღ, კიტი, პროსტა გენიოსი კატა. მიდი, მიდი. მიდი, მიდი. კიტი მაგარი ბრაულერია მართლა. მე დაგეხმარებ, მოდივარ, მოდივარ და ეს სკინი მეც მაქვს მე და არასდროს არ მithამაშია მასზე, იმიტომ რომ რა ვიცი. კარგი, 10 წამი, 10 წამი, გთხოვთ, გთხოვთ არ შე. მიდი, მიდი, დაიჭერე, დაიჭერე, გადააგდე, იქით გადააგდე, 10 წამი არა მოიყვანე. Time to brawl. Time to brawl, yeah. არ გაგვიტანია, მაგრამ მოვიგეთ მაინც. იმიტომ რომ ერთხელ ხო გავიტანეთ. მადლობა ღმერთს, რა თქმა უნდა, ეს ძნელი იყო ეს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო, ეხლა უკვე 100% ვთამაშობ სხვა ბრაულერზე. კარგი, ეხლა მოდით ისე. ძალიან მომინდა აი ამ ბრაულერზე უფრო სურჯიზე თამაში. ხო, თანაც მარტო ეს აი ეს სკინი მქონდა. არა, მარტო ეს სკინი მქონდა დასაწყისში, როცა ვიღებდი, როცა დავიწყე ამ ვიდეოების გადაღება ამ აქაუნტზე, Brawl Stars ხო ვიღებდი ჩემ წინა აქაუნტზე და ამ აქაუნტზე როცა დავიწყე, აი ეს სკინი არ მქონდა, აი ესეც არ მქონდა, მარტო ეს მქონდა. ხო. მაშინ გავაგრძელებთ ახლა მასზე თამაშს, ისევ აი აქ, ხო. ეხლა უკვე ნესტში, ნესტი თუ რა ქვია იმას. სეიფის ქადაგებად, ხო. ეს ბრაულერი ეხლა რო მყავდა ეკრანზე, ძალიან ცოტა ხანში გამოვა, მგონი 25 არა, 25 თებერვალი უკვე იყო. 25 თებერვალს გამოვიდა ეს ყველაფერი არ დაიცი, მაგრამ ეს ბრავლერი როდის გამოვა ეს არ ვიცი. 10 მარტს მგონი თვას. რაღაც ნიტა რა ძლიერი. გასაგებია, აი ორ წუთში გაგვემარჯვეს. ამიტომაც ეხა წავიყვან, ეხა ავიღებ მეც ნიტას, ნიტა, სად არის ნიტა? ნიტაც მაგარი ყოფილა. თანაც მასზე სკინი მაქვს. თანაც ორი. რომელი ავიყვანო? მოდით დღეს ზვიგენების დღე იქნება, ხო? ლეონი ზვიგენი და ლეონი ზვიგენი და საზღვაო დღე იქნება უბრალოდ, უფრო სწორად, იმიტომ რომ ლეონის სკინი ყავდა ზვიგენზე და ნიტას სკინი კი სელაპზე ხო, არ ვცდები თუ ვინ არის ეს? ხო, სელაპი თუ ზვიგენია ეს, სელაპი. კარგი. მახ შევირთხე მატარებელო შენ. აი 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 აი. კარგი, მაშინ დინამაიქს ავიყვან, ყველაზე კარგი იდეა. შემდეგში უკვე, თუ რა თქმა უნდა, შემდეგს მოვასწარებ. უკვე 27%-ია ჩვენთან, ეს პრობლემაა. მაგრამ აი აქ თავიანთ ბაზაზე უნდა. უი უი უი. აუ, სამწუხაროდ მოკლეს. კარგი, მაშინ კიდე გვაქვს შანსი, კიდე გვაქვს ცოტა შანსი, 54% გვაქვს. თუ ახლოს ვირთხები. კარგი. აი ჩაკეთ მოზრე მოკლედ რა, თავისი მატარებლებით. მოდით ვითამაშოთ ეხლა დინამაიქზე, ხო? ეს მაგარი სკინია, რა თქმა უნდა, დინამაიქზე. უფასოდ გვაჩუქეს ეს, უფასოდ რაც არის ყველაფერი კაი. კარგი. ო, ჩვენს წინააღმდეგ ჩვენს წინააღმდეგ მინდოდა თქმა. თამაშობს ეს ნიკო, ეს ბრავლერი რაღაც ძალიან არ მომწონს, უფასო კი იყო, მაგრამ მაინც არ მომწონს ეს ბრავლერი, რაღაც დებილობა ბრავლერი კარგი, ძალიან მაგარი ბრავლერია იქ. შენ. მოკლედ რა, აზრი არა. მიკო, შენ ბორო კრიკო შენ რა. ოი ოი ოი, ტყუილად წერა. სადღაც მივდივარ, არ ვიცი სად მივდივარ. ერთად კი არ მოხვდა, რა ჩითერი ბრავლერია. კარგი, როგორც ჩანს, ჩითერი ბრავლერი კი არის, ძალიან კარგი ბრავლერია. მართლა კარგი ბრავლერია. უბრალოდ მასზე თამაში მე არ გამომდის. მეოთხე წავდივარ. ეხლა კი ისევ ეხლა რას აა ჩელენჯი დამთავრდა, იმის ყიდვაც კი არ შემიძლია ჯემებით. კარგი, რაღაც მართლა ჩემპიონური თამაში ყოფილა ეს. რანკედაში გავაგრძელოთ მე თამაში? ხო, რანკედაში გავაგრძელოთ მაშინ თამაშს. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ჩემო ოქროებო ბრილიანტებო ამ ვიდეოს დალაიქება, გამოწერა და საშლაკის დაჭერა, რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო ბევრი მოტივაცია დღეს ჩემ ლექსიკონს მოკლედ. ლეონს თამაშობ, კარგი ლეონი იყოს მაშინ. მოკლედ მეგობრებო, გთხოვთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარის დააჭიროთ. რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს, რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები. მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარზლათია, მით უფრო თქვენ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. კარგი. ოი, ტყუილად დავდგი კლონი. ისე, ვინც უყურებდა Brawl Talks, ჩვენ კიდე რეაქციას ვიღებთ იმაზე არხზე დევს, ცუდი ნახოთ ჩემო ბრილიანტებო, ოქროებო. ხო. და იმ Brawl Talks-ში ჩვენ ვნახეთ, რომ უკვე უსასრულო გაჯეტებია, უბრალოდ ცოტა ბევრი ხანი უნდა რომ რა ქვია მაგას? აღადგინოს თავისი ძალები. უკვე მოვიგე თითქმის. კარგი, მესამე დარჩა ახლა. Sneaky time. ოპა, ყველანი გავანადგურეთ. წამოიღე, წამოიღე, წამოიღე. არა, მე მინდოდა შეგდები. King Court. აი ამ ადამიან, რომელსაც აწერია ნიკნეიმი King, ყველაფერი მან გაიტანა მოკლედ. კარგი. აჰა, პროპასტისთვის მომცეს ცოტა. მოკლედ რა აჰა. კარგი, მოდით კიდე ერთი რაუნდი ვითამაშოთ პროპასტში, ბარემ. კიდე ერთი ორი რაუნდი და იმედია გადავალთ ახალ იმაზე, ლეველზე და ხო. ისევ ეს ბრაულ ჰოკეი. აქ ალბათ ემზის ავიღებ, ხო, ემზი იყოს. ხო. იმედია შემდეგ ლეველზე გადავალთ იმ პროპასტში და ავიყვანთ, ანუ კიდე ერთ საჩუქარს ავიღებთ რა. როგორც ბრაულ როცა მისიებს ვასრულებთ მეგობრებო, როცა ვასრულებთ მისიებს, რომელსაც ბრაულ სტარსში გვაძლევენ, უკვე შევაგდით. ხო. ვაიმე მომკლეს თითქმის. ხო, მოკლედ. XP-ს მომცემენ თუ რა ქვია იმას, პროფასის იმებს. ნუ, მეგობრებო. როგორ არ გიხსნათ ხო? არა, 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 არ გაბედო, არ გაბედო. ახ, შენ ვირთხვა თქვენ დამანებე. ხო, ეხლა რო გამიმარჯვებთ, იმედია კიდე პროპასის იმებს მოგვცემენ XP-ს და იმითი, რა ქვია მაგას, ახალ საჩუქარს მივიღებთ თვითონ პროპასში. ხო, აი ესე სწორია თუ არა მეკანია უკვე იმის მინდა. არ გაბედო. აჰა. ისე მეგობრებო, იცით, ემზის შენ მე რო ემზის იცით მეგობრებო ძალიან ლამაზი ის აქვს ჰიპერ ჯარაჯი და ეგრევე სუპერს რო გააკეთებ მოკლედ აი ასე. ეგრევე ერთი ბრაულერი მოვკალე და ორს დავაკელი ნახევარს მე კი არა უფრო მეტი. I can finally breathe again. Victory მოვიგეთ. Look at me. Look at me, yeah. აი ეხლა მოგვცემენ კიდე პროპასის იმებს. აი ეგ, აი ეხლა მოგვცეს, ამაზე ვლაპარაკობ. კარგი. და მოდით კიდე ერთი რაუნდი ვითამაშოთ და მორჩა. ხო. კარგი, სწრაფად ვითამაშოთ კიდე ერთი რაუნდი. მოდით ვიზე ვითამაშოთ ახლა. Brawl Ball-ში ვინ იქნება ახლა კარგი კიდე? მე უკვე ამოვირჩე შემთხვევით. მენდი ამომირჩევია შემთხვევით. კარგი. ნარჩი როგორ მოხდა, მაგრამ შემთხვევით ამოვირჩიე მენდი. One taste is all it takes. Stupid Draco! ოი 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 ოი. გავირთხა ხარ შენ, ა? შე ბიბი შენა. ისეთაც ბიბი ქვია და. Come on, people, get a move on. შევირთხავ, აიცინე ხო? შესაზღარ, მოკლედ რა, უკვე ნერვებს მიშლის ეს ბიბი. კი ძალიან ძლიერი ბრაულერია, ძალიან მიყვარს, მაგრამ როცა მის წინააღმდეგ თამაშობ, ეს არის გასაგებია. გასაგებია. ნუ გასაგებია. კარგი, ჩემი აზრით დღესთვის ეს საკმარისი იყო მეგობრებო, გთხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და ზარდლად დააჭიროთ, რადგანაც მით უფრო ბევრი გამზირა მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გავიღოთ თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქი, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარდლაკია თქვენ თუ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. ყველას კარგად, კარგად, კარგად.